დღეიდან მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე ჩვენს არხზე ქრონიკა აზერბაიჯანულ ენაზეც გავა. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანია აზერბაიჯანელი მაყურებლის მოლოდინსაც გაამართლებს და ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლების ინფორმირებულობაზე იზრუნებს. ვინ იქნება ახალი ქრონიკის წამყვანი? განცა სანაიას და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტი. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიაში სიახლეა ტელევიზიის საინფორმაციო ბადეს ახალი საინფორმაციო გამოშვება შეემატა. დღეიდან ყოველ სამუშაო დღეს ქრონიკა უკვე აზერბაიჯანულ ენაზეც გავა. თქვენი არხი თქვენს გვერდით არხის სლოგანი ახლა უკვე ჩვენი რეგიონის ეთნიკური აზერბაიჯანელი მაყურებლის მოლოდინსაც გაამართლებს. რეგიონში განვითარებულ ყველა მნიშვნელოვან მოვლენას ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი ტრადიციულად ობიექტურად, ოპერატიულად და მაღალი ხარისხით უკვე საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელ მაყურებელსაც შესთავაზებს. ჩვენი რეგიონის ქვემო ქართლის მოსახლეობის 51%-ზე მეტს წარმოადგენენ ეთნიკური უმცირესობა აზერბაიჯანელები და მრავალი კვლევა გვეუბნება, რომ მათ აქვთ გარკვეული საინფორმაციო ვაკუუმი. ვინაიდან მათი ძირითადი წყარო არის ტელევიზია, ჩვენ ვეცადეთ, რომ ჩვენი როლი მაქსიმალურად შევესრულებინა და ჩვენ საინფორმაციო ბადეს ვამატებთ აზერბაიჯანულენოვან ქრონიკას, რომელიც გავა ყოველ სამუშაო დღეს ქართულენოვანი ქრონიკის დასრულების შემდეგ. აზერბაიჯანული ქრონიკის წამყვანის პოზიციაზე ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანია დიდი ხნის განმავლობაში აქტიურად ეძებდა შესაფერის კანდიდატურას. ეს მარნეულელი ამილ გაჯიევია, რომელმაც ქვემო ქართლის ტელევიზიამდე პროფესიულად გრძელი და საინტერესო გზა გაიარა. იგი 10 წლის განმავლობაში ბაქოს წამყვან ტელევიზიაში რეპორტიორად მუშაობდა და არაერთი გადაცემის წამყვანი იყო. საქართველოში დაბრუნების შემდეგ ამბობს, რომ მისი სამშობლო აქ არის და მოხარულია, რომ ის ქვემო ქართლის მოსახლეობის ინფორმირებულობას მშობლიურ ენაზე შეძლებს. განათლება ბაქოს სახელმწიფო უნივერსიტეტში მივიღე, თუმცა მესამე კურსიდან ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება გადავწყვიტე და ANC-ის ტელეკომპანიაში დავიწყე ჟურნალისტად მუშაობა. შემდეგ პროფესიულად გრძელი გზა გავია, მუშაობდი ერთ-ერთ სოციალურ პროექტში ტელეწამყვანად. მიმუშავია ახალი ამბების დეპარტამენტში 10 წლის განმავლობაში მიმყავდა საინფორმაციო გადაცემა. შემდეგ დროებით ტელევიზიაში ჩამოვშორდი და სოციალურ მედიაში მოვსინჯე თავი. ეს არის დიდი მედია ჰოლდინგი აზერბაიჯანში. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში დაბრუნების დანავე მივხვდი, რომ ქვეყანა განვითარდა. საქართველოს ჩემი სამშობლოა, ქვემო ქართლი კი ის რეგიონია, სადაც დავიბადე. აქ მოსახლეობის დაახლოებით 87% ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელია. ისინი მოუთმენლად ელოდებიან აზერბაიჯანულ ქრონიკას. ფიქრობ, რომ ამ საქმიდან რაღაც ძალიან კარგი გამოვა. დღეიდან მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე ქრონიკა აზერბაიჯანულ ენაზე ჩვენს არხზე.